შენო სადღაც ფრინავო, ასე მეუბნებიან. ხო და კარგია თუ ვფრინავ, ღმერთს უფრო ვეყვარები. ძალიან მიწაზე რომ მდგარ ვიყავი, ალბათ ყველაფერს უფრო პრაგმატულად გავაკეთებდი, გავიაზრებდი, მაგრამ მე გულით მოქმედებდი, გულით. მარტო გულს ვეკითხებოდი. და რაც შეეხება ამ კინოებს, ძალიან ადრე გავთხოვდი და პატარა ბავშვები მყავდა ზედიზედ მიყოლებული და 18-ის ქეთი გავაჩინე, 22-ის გავაჩინე ნინა და თან ვსწავლობდი უნივერსიტეტში, ხო? ხო და რა ვიცი, იცით, არც მიფიქრია სხვათა შორის. აი ესეთი რაღაცა, რომ ან რატო არ მიღებენ, ან მიღებენ. ამის დრო არ მქონდა. რა თქმა უნდა, მე რო ყოფილიყავი თეატრალი, რო დამემთავრებინა მაგალითად უნივერსიტეტი თეატრალური, იმას ძალიან დიდი დრო უნდოდა, ძალიან დიდი. მე ჩემთვის თავისთავად ესე ხდებოდა, მერე მიბარებდნენ, მერე მიღებდნენ, მერე რაღაცა გამოდიოდა კინო და მე არ თვლიდი, რომ მაგრამ ალბათ შემეძლო უფრო რაღაცა მნიშვნელოვანი კიდე გამეკეთებია, მაგრამ ამას უნდა იღბალი და ხელოვნებაში იღბალი არ